დილამ შვიდობისა, მეგობრებო, მოგესალმებით. გადასარევ დღეს გისურვებთ ყველას დღევანდელი მუსიკალური პარასკევი, შემოქმედებითი პარასკევი და დღეს ძალიან თეატრალური პარასკევიც გვექნება, იმიტომ რომ უნდა გაგაცნოთ ახალი მულტიფუნქციური სივრცე, რომელიც ჩვენს დედაქალაქს კიდევ უფრო დაამშვენებს და ძალიან მაგარს გახდის. ცეცია იმისა, რომ სავახშმო თეატრი, ანუ დაინინგ თეატრი, რაც ევროპაში, აღმოსავლეთ ევროპაშიც და ამერიკაში გავრცელებულია, საქართველოში, ამიერკავკასიაში ასეთი პროექტი არ განხორციელებულა. ეს არის პირველი, როდესაც საქართველოში, თბილისში და ისეთი დიდი და ძლიერი ჯგუფის მიერ, როგორიც არის წისქვილი ჯგუფი, იხსნება პირველი ქართული სავახშმო თეატრი, ანუ წარმოდგენა ვახშმის თეატრი, რომელშიც შეიძლება ყველაფერი მოხდეს. შენ საოცარ მუსიკოსებთან ერთად გაქვს პატივი და ხსნიამ საოცარ სივრცეს. როგორი შეგზნება და როგორი მოლოდინია შენთვის? მე მგონი ძალიან კარგი, იმიტომ რომ არის მრავალფეროვანი მუსიკის ბევრი ჟანრი. ჩვენ პატივს მივაგებთ ჩვენი ქართული თეატრის ლეგენდებს სცენიდან, ამიტომ ფიქრობ რომ ამ კუთხით იქნება ძალიან ისეთი ემოციური მოგონებების გამღვივებელი და ძალიან კარგი მუსიკა, რომელიც იწერებოდა ქართული სპექტაკლებისთვის, ისევე როგორც კლასიკური მუსიკაც იჟღერებს. არის აი ამ თეატრის მუსიკალური ხელმძღვანელი და სუხიდან პირველ გახსნაზე პატივი ას ამბავია, რომ შენ ხსნი ამ ძალიან ლამაზ სივრცეს. როგორი ამბები გელოდება? გიგი, პირველ შენგან დავიწყოთ და რამდენად დატვირთული იქნება მუსიკალურად თეატრი? მუსიკალურად იქნება ძალიან დატვირთული, სხვადასხვა ჟანრის მუსიკოსები იქნებიან. უბრალოდ ახლა არ შემიძლია თქვა კონკრეტული, მაგრამ ახალთას იქნება ივენთი, ძველით ახალთას იქნება ივენთი და მინდა სხვადასხვა ჟანრის იყოს კონცეპტები, დინერები. სივრცე მომწონს ძალიან, როგორც მომღერალს, როგორც მსახიობს და რაც შეეხება თვითონ კონკრეტულ აი ამ ღონისძიებას, მე სწორად აღნიშნენ ნიკოლოზ რაჭველთან ერთად, მის ორკესტრთან ერთად ვიმღერე, ვინაც თქვა რომ ცხოვრების გზა დიდია გოგი ცაბაძის და ჩემს გარდა ძალიან ბევრი კაშკაშა ვარსკვლავი მიიღებს მონაწილეობას ამ საღამოში. იმეც ვიტყოებ, რომ მოეწონებათ ამ წრეს საზოგადოებას და იმის იმეცაც ვიტყოებ, რომ რამდენიმე წლის მერე ჩვენ ისევ შევხვდებით აქ და ისევ ვისაუბრებთ, რომ რა მაგარი ადგილი არის. მეტი დიონისე, რომელიც არის თრობის და გართობის ღმერთი, ამიტომ აქედან გამომდინარე შეგვიძლია ვთქვათ, რომ ჩვენ წარსულს უბრუნდებით და ისეთივე თეატრს ვაკეთებთ, როგორც დასაწყისში. თბილისი კიდევ ერთი ძალიან საინტერესო სივრცე თეატრი შეემატა, ვილოცავთ ყველა თეატრის და ხელოვნების მოყვარულ ადამიანებს.